ბიზნეს აუდი, ბიზნესის სიახლეები, ბიზნეს გარიგებები და მათი შედეგები, ეკონომიკური მიმოხილვა, ტენდენციები და პროგნოზები, ქართულ ეკონომიკაში განვითარებული მოვლენების ანალიზი. ბიზნეს აუდი ყოველ შაბათს 13 საათზე. გადაცემა ბიზნეს აუდი ლელა სებუასთან ერთად. გამიወሰალმები რადიო ძველი ქალაქის მსმენელებს და როგორც გითხარით ჩვენი სტუმარი არის ლუდისა და ალკოჰოლის ასმლების კომპანია IAS პრეზიდენტი ამბერგი დვალიშვილი მოგესალმებით ბატონო ამბერგი თქვენ გაგაცნオシャレბა მიესალმოთ ასევე მსმენელებს გამიወሰალმები რადიო ძველი ქალაქის მსმენელებს მინდა უსურვოთ თქვენ რადიოს წარმატებები მართალია დიდი ხანია უსმენთ თქვენ რადიოს და ყოველთვის წარმატებებით არის თქვენ რადიო ვიცი 20 სამმეტებების შესახებ და ისერა ძალიან სერიოზულად ახXét ყურავდა ბიზნესის განვითარებას ქალაქში. ბატონი ამბერკი, კომპანია IAS-ს აქვს ძალიან დიდი ისტორია ბაზარზე არსებობის. საინტერესო იქნებოდა საუბრის დასაწყისი ამის მოსმენა კიდევ ერთხელ ჩვენი მსმენელებისათვის და ქალაქის მაცხოვრებლებისათვის. რაgzagai არაა IAM, როგორ მოვიდა? აქამდე 2013 წელი კომპანია ესათვის არის 20 წლის იუბილეს აღსანიშნავი წელი, ესე რომ ვთქვათ. გეგმავთ თუ არა რაიმე ღონისძიებებს ამ კომპანია? დიდი შენხვებისთვის ამ საქმეთან დაკავშირებით უკვე მიმდინარეობს შეხვება, რომ ეს გასაფულზე ვაპირებთ რაღაც აა პატარა ღონისძიების ჩატარებას 20 წლის იუბილე აღსანიშნავად. და რა შეიძლება კომპანიის დაარსებას მე და მოგახსენოთ რომ უアルკოჰოლ სასმელების წარმოება 1900 წლიდან არის ქუთაისში ხოლო დიზ წარმოებარი 1953 წლიდან ქუთაისში და 1972 წელს მოხდა ლუდისა და უアルკოჰოლ სასმელების კომპანიის წარმოყალიბება მანქანექვა ლუდი ქალაქ ქუთაისის ლუდისა და უアルკოჰოლ სასმელების კომბინატი 1989 წელს უკვე როცა დაიწყო საიჯარო კომპანიების ჩამოყალიბება ეს ჩვენი წარმოება ჩამოყალიბდა საიჯარო საიჯარო საწარმოთ 89 89 წელს და 93 წელს მოხდა ნომერი პირველი პrivatizatsia საქართველოში, თუმცა აგონიშნო ერთი რამე, ნომერ პირველი პrivatizatsia კონკურსის წესით там басноша саммите по приватизации бего да ит эти сахе иго конкурси сэсит эс могта 1993 წელს да 93 წელი да ну кое арсебс როგორც шпс аი А, АИ არის ძალიან ცნობილი ბრენდი, араმარტო ტაისში, აფს, როგორც მოვისმინეთ, და როგორც თითქმის, ყველა თანაკალაქელმა იცის, ძალიან დიდი ისტორია. ა როგორი აიას წილი უალკოჰოლო სასმელების და ასეულ ლუდის ბაზარზე და ზოგადად თქვენი ბიზნეს მდგომარეობა ღევანდელი როგორია. ა რა შეიძლება ლუდ აიას პირდაპირ მინდა განვაცხადო, რომ მოიხსენებათ საჭმელთა კავშირის პერიოდში მარკირებული რუდები გამოძევდა ხოლობ და ხოლობ დასახელა იყო славуრი, უკრაინოლი, თბილისური, ქუთაისური ну да 89 წელს როცა საიჯარო კომპანია დაარსდა მაშინ მიიღეს ესეთი გადაწყვეტილება რომ ახალი ტიპის ლუდი შეექმნათ და დაერქვა ლუდი აია და ფაქტობრივად ლუდი აია არის პიონერი ლუდების სამარკო ლუდების საკართველოში პიონერია რა ესე რომ ვთქვა დაちなみに აი გეტყვით რა პირდაპირ მე თვითონ 20 წელია ვბუღავწევ ბამსფეროში და თვითონ ჩემი ოჯახი 55 წელია მოუვაწობს ლუდიცა და ოკოჰოლ სასმელების წარმოების სფეროში 20 წლის განმავლობაში მე პირდაპირ შემეleaved თქვა რომ 20 წელი სერიოზული წარმოტებები გვაქვს მიღწეული ჩვენს წარმოებაში მოიხსენებოთ რომ არამარტო საქართველოში არამედ საქართველოს პარტნერთაც იყოს ცნობილი ეხა ცნობადობა რაში გამოიხატება მე გეტყვით експорте гаდიო ქსოჩამდე ჩაპკონდა ჩვენ პროდუქცია სოჭაში შედიოდა ჩვენი პროდუქცია სოჭა იყო ბოლო წლები რა ესე რომ ვთქვა და იყო პერიოდი რო აი საბჭოთა კავშირის პერიოდში ცენტრალური სისტემა როცა იყო შეიძლება ადვილი შესაძლებელი იყო ჩვენს მე წარმოებული პროდუქცია საბჭოთა კავშირში სხვა ქვეყნებში გენახა ეს централизоваული სისტემა იყო და ხდებოდა ამას ჩვენ არ ვარ ვაკეთებთ ამას აკეთებს თვითონ სახელმწიფო მაგრამ ისიც მოიხსენებათ, რომ გარდა საბჭოთა კავშირის ქვეყნებისა, ევროპაშიც ხონდა რაღაც ეხებები და 98 წელს მე თვითონ გავხდი ტიმ კონკურსზე, სადაც პირველი ადგილი ჩამოვიტანე ამერიკიდან ნამბრი ესეთი ფესტივალია, სადაც ლუდის და ლუდი, ალკოჰოლური სასმელები და სიგარების ფესტივალი დარდება. ამერიკაში ლას ვეგასში იყო ეს და საქართველოს ეს ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ ლას ვეგასში გამარჯვებული ლუდი იყო. инпериодчи а я да раньше хэба боло периодэс боло периодэс уже цамовида ძალიან ესეთი ისнацлеული საინტერესო პერიოდი пратკომუნდა пратკომუნდა მაგრამ ай боло ай 2005 2006 წლიდან წარმოვიდა ძალიან უცუდი მდგომარეობა თვითონ ბაზარზე უალკოჰოლო სასმელებთან დაკავშირებით ეხლა რაღაცა სანამ ვისაუბრებ ამ საკითხებზე მე და აღნიშნო რომ აა ისეთ დღესდღეობით მანამდეც იყო ეს პრობლემა პრობლემა რომ ლუდის არმოება ლუდის არმოება საქართველოში ძალიან არ ექცეოდა რა ყურადღება რა ანუ მე თვითონ ეს იმისა რომ ვარსებობდა მაშინაც ლუდის კარგ კომპანიები რომლებსაც ხარისხიან პროდუქციას შვებდა და მაგრამ ხდებოდა ლუდის შემოტანები რომლებსაც მე ამ ბაზარს ოდა აფუჭებდა ესე რომ ვთქვა და dress-backed-urat მე პირდაპირ მამაღლა მითხრა რომ ძალიან ბევრი მარკის ლუდია შემოსოლის საຂਦਰლოვში მაგრამ ძალიან აი შემილია პირდაპირ თქვა რომ აი ვერა მოარჩე რო ხარისიან პროდუქტია რა შემოსოლ პროდუქტებშიც ვერ აი აი სწორად აცადე პირდაპირ არიცი რა სწიდულობს იმისთვის რაგესს იყენებს თქვენი ასე ვთქვათ გზების გამოყენების ინფორმაცია რომელიც გააჩნია მის ტექნოლოგიას ამზადებას მისული იყოს მომხმარებლამდე სურსათის უნებლოების სამსახურს ფუნქცია ფაქტიურად ჩamortმეული ხonda ამას მე კი არ უნდა ვაკეთებ და ამას უნდა აკეთებდეს ეს სურსათის უნებლოების სამსახური უნდა აიღებდეს პროდუქტს და უნდა 하게 თებს ანალიზს იმისაც რომ ეს პროდუქტი არის ხარისხიანი თუ არ არის ხარისხიანი. სურსათის უვნებლობის ანალიზი არა ვერ გეკეთ ანალიზი რა შემოწმებაზე კი არ არის საუბარი მარტო. მოსახლეობა უნდა იყოს ცნობადი მოსახლეობისთვის რას ღებულობს, რას ჭიდულობს. რა პროდუქტია, რამდენად ვარგისია ეს ჯანმრთელობისთვის, რაამდენად მავნებელია. შეიძლება იყოს მითითებული არის მითივით რა მომხმარებელი უმეტეს შემთხვევაში არ ეკითხ რას ჭიდულობს. მაგრამ საქმე რაშია ეს სურსათის უვნებლობის სამსახურის ბრალი კი არ არის ეს იყო იმ სახელმწიფოოს ბრალი რომელმაც შეუძო სპაქტიურად შეამორთვა სურსათის უვნებლობის სამსახურს ეს ფუნქცია არ გააჩნდა მაგრამ სამაგიეროდ მე ახალი კომპანიის აი გაახლება რომ დავიწყე კომპანიის მაშინ თავიდან ბოლომდე ყველაფერი რეკომენდაციები სურსათის უვნებლობის სამსახურიდან ავიღე აბსოლუტურად წალი როგორია და იყოს გაყოვნინობა როგორია თქვენი ხარფნის აი ღემანდელი ეს სტანდარტები. სვათაშორის მე ერთ რამს გეტყვით, რაც ეხება ღემანდელ ჩემ წარმოებას ფაქტიურად გადაიარაღებულია, მაგრამ დარჩენილი არ დაახლოებით 20% კიდე იმისა რომელიც გადაიარაღებაც გვინდა და შემოვიტანოთ ახალი ტექნოლოგიები და გავაკეთოთ ახალი წარმოება, კიდე გავაფართოვოთ ესე როგარად მუშა ხელი დავასაქმოთ და კიდე იმაზე მეტი ხარეს კონკრეტული პროდუქტი მივიღოთ, რასაც ეხება ეს გზა. ამ ეტაპზე რამდენი ადამიანია დასაქმებული? ამ ეტაპზე დასაქმებული არის დაახლოებით 60 ადამიანი, მეყავს 55-60, მაგრამ 2000 წელსში დასაქმებული იყო 155 ადამიანი. ამიტომ ეხან 聞いხეთ და უფრო კონკრეტულად თუ შეგიძლიათ გვიპასუხოთ რამდენი არის აიას წილი ბაი თუნდაც იმერეთის ფუტაისის ბაზა მე გეტყვით აიას წილი ამ წუთში ამ წუთში ფაქტიურად არ არსებობს იმიტომ რომ მე თქვენ ეთქობა არ გაგვთ მიქცეული ყურადღება იმის რომ დაახლოებით 4 წელს 4 წელს უკვე მე ბიზნესიდან წავედი კომპანია ე წავედი და ბიზნესიდან компания ара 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 ямашия существует сакме, ро мос эгаре сакме, ро мос охлоева иго шестомаши шесоли. э ме цавэди бизнеседан, рогордц асети марка ай качерда, маркиრებული айас марки тарц лимонати გამოდიода да арц луди. могта эсети рагаца ро э ჩემი ბიზნესი საᓱსულად შემდეგ უბრალოდ ჩემთან თვითონ თანამშრომლობა მთხოვეს ესე წөл ფაქტიურად მომშევარ რჩებოდა. არამედ გადავწყვიტე რომ წარმომავლა გამეჭერებია. და მთხოვა ჩემ თანამშრომლობა და ჩემ თანამშრომლობა აიხეს თავიანთ თავზე და დაარსეს სხვა კომპანია. ა ფაქტიურად დღესაც დღემდე ა მოშაობს ჩემს წარმოებაში სხვა კომპანია, სხვა კომპანია აწარმოებს პროდუქციას და არა მე. როგორც ასეთი, აი ამწუჩი პროდუქციას არ უშოებს, მაგრამ აია პროდუქციის გამოშვებას იწევს მარტის ბოლოს. მე განვაცხადე სამიტის უკანუ ბიზნესში დააბრუნე, მაგრამ ბიზნესი დააბრუნა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე მეორე დღესო პროდუქციის წარმოება დაავიწყე. მე ბიზნესიდან წავედი იმის გამო, რომ ბაზარზე იყო ძალიან ცუდი მდგომარეობა, ახლამარაკი არის ესე პროდუქტები, ესე პროდუქცია, ალკოჰოლის ასმენციიი აქციები თადაცაoverline. გაჯერებული აბაზარი უხარის ხო პროდუქტით? Разгулицكم тухарис ხო პროდუქტი? უხარის ხო პროდუქტი გეტყვით ეხლა ვე. უხარის ხო პროდუქტი არის რა. უბრალოდ მე სულ სხვა კითხواس, ძალიან დიდი ხანია აი ეს იყო მიზეზი ჩემი ბიზნესიდან წასვეს. ვე სულ სვადი კითხواس. მასალოს ვინმემ წარმოებაში როგორ ვაწარმოო? 1 ლიტრი стевадоვის, ალკოჰოლოს სასმელი, რომელიც შევიტანმე ბაზარზე 37 თეთრად. ბუნებაში არ არსებობს. ვერ ამინ ვერ გასავლეს ამას. 37 ტეტრათი როგორ უნდა შეიტანო ბაზარზე პროდუქცია რომ მაღაზიამ ესექ საреаლიზაციო ხელმა ის გაყიდოს მე 50 ტეტრათი. როცა ჩემს მიერ წარმოებული პროდუქცია 0.5 ტავადობის 60 ტეტრზე ნაკლებად ვერ შემარხ მე სავაჭრო ხელში. ა რა გიქმნით პრობლემას? ამໃდან მოდის ეს არის პრობლემა. არა სახელმწიფოდან. სახელმწიფო არ არის а и цитра amas politikuri nebativobda es biznesh dabruneba <cekwarm> savtkat upro ganzakutrebul adrie <Philadelphia> raime akhal khedvar akhals kheda vtkat sakalomdeblo twalsazrisit vtkat rato gadaqvitat biznesh dabruneba tkat oktyobris archivnesis shemdeg gadaqvite bizneshi dabruneba elisi <seaweed> megik otgot sakhmien adamians sakhmzipo chamoqalebs sakhmzipo erjeldas amodamo chamoqalebs და სახელმწიფო იქნება ეს სახელმწიფო სადაც ამძლად შეიძლება რომ ადამიანმა არ ნორმალურად იარსებოს სახელმწიფოს შემოყალებების იმედი ჩვენ სახელმწიფოთ ვერ ჩამოყალიბდით დრემ დე ვერ ჩამოყალიბეთ აი თქვენი გეგმები ამ ახალ საქმესთან დაკავშირებით ამბობდრო ბრუნდებით ბაზარზე როგორი არის რას გეგმავთ კონკრეტულად რით იქნება განსხვავებული ეს პროდუქცია იმისგან რაც რასაც აქამდე იღებდა ქართული მომხმარებელი რას თავაზობს აია არანაირი განსხვავებული არანაირი ახალი ტექნოლოგიები მე მოտնილი არ ამაკი არანაირი ახალი ტექნოლოგიების მოტანას არ ვაპირებ საქართველო უアルკოჰოლო სასმელები, რასაც ჩვენ ლიმონადს ਵეძახით, ყოველთვის იყო მიმმული სოფლის მეურნეობა. ყოველთვის იყო მიმმული საქართველოს მოსულ ხილზე, რომელიცაც იყენებს. აი ეს ეს უნდა გავაცოცხლოთ, ეს უნდა აღვაძინოთ. მე როცა გレხისგან ვყიდულობ პრო ხილს და შემოვა წარმოებაში დავამუშავე, ჩვენი წარმოება რა არის, გეტყვით ჩვენ არ მოვყვან მარტო ლიმონადს არ ვაწარმოებთ ჩვენ ვაწარმოებთ ლიმონადის აი ლიმონადს დაამზადებს ხილზე ყოველთვის ამზადებს ამზადებს და აი ლიმონადს მაგრამ საქმე რაშია ესეთ ამ ხილსაც მევყიდულობ ამ ხილსაც ამ ხილსაც მევამზად ლიმონადის ყველა კომპონენტი რაც ესაჭიროება აბსოლუტურად ყველა კომპონენტი არის ქართული არც ერთი კომპონენტი დანამატი არ არ ესაჭიროება ლიმონადს რომ შემოიტანო სხვა ქვეყნიდან ქართული ხილზეა მებმული ეს პირდაპირ. ქართული ხილი გჭirdება, ქართული შაქარი გჭirdება. ჩვენ ჩვენ ქვეყანაში მოდის ეს ყველაფერი. ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ, ამას ჩვენ თვითონ ვამზადებთ ლიმონატისთვის აანაყენებს. დი. აბსოლუტურად ქართული პროდუქტია ეს. აა და ყველა ინგრედიენტი, რომელიცნაყენს ჭirdება და sảnზოდელა, აბსოლუტურად ქართულია. ა მ თქვენ ისაზრეთ არ არსებობს თუ არა დღეს ბაზარზე ლიმონათი ნატურალური არა არ არსებობს ჩემს აზრით კი არა პედაბერ გეუბნება და არ არსებობს თქო არა ნატურალური ლიმონათი ელემენტარულ რაღაცას გეტყვით ლიმონათი ენახვის სვა და აქ 180 დღე ებისვენი ლიმონათი აი რა თანახეთ 180 დღე ნატურალური პროდუქტ ენახვის სვა და არ შეიძლება ქონდეს ნატურალური ლიმონათის შეנახვის ვადა არის 7 დღე, 7 დღიდან 40 დღემდე. ეს 40 დღეც იყო დაშვებული კვებმის რეგულობის ამინისტროში დაუშვეს ეს განონაკლისი, რომ ინგრედიენტი, ემატებო, რომელიც მაქსიმუმ 40 დღე, რომელიც არ არის ორგანიზმის მომწავლელი. პროდუქტი, ელემენტარულ ამსგეთყვით მიგზანდით ბაზარზე და ნახეთ, რა პირობებში იყიდება, გინდათ ლუდი, გინდათ ლიმონათი. 40° სიცხეში შეიძლება ეზოში ეყაროს პროდუქტი და არ ფუჭდება და პირდაპირ პროდუქტი რომელიც არის არ ფუჭებადი ეს პირდაპირ მიგანიშნავს იმას რომ ის არ უნდა მიიღო. შეგიძლიათ ისაუბროთ ღიათ იმის შესახებ რატომ შეაჭერა აი ამ თავისი წარმოება ამ 4 წლის განმავლობაში რა იყო ამის მიზეზები. ამის მიზეზები ძალიან ბევრი იყო ამის მიზეზი. ჯერ ეს პირველი იმას რაც ამ დღენ ხნის განმავლობაში ვიძახი იყო რომ ესია ფასიანი პროდუქტი რომელსაც ვერანაირ კონკურენცია ვერ გაუწეს. მე რე ბაზარზე მოხდა ეს ბრენდირებული პროდუქტების შემოსვლა, რომელსაც სამთავრობო პარველობა ქონდა. ეს ეტიკეტი არა დავასახელებ, რომელ კომპანიაზეა საუბარი, რომელიც ძალიან ბინძورا ჩემოვიდა, ძალიან ბინძورا ჩემოვიდა. სრულად ასეთ ქვის მიშულობებით. пазардზე შემოვიდა ძალიან ბინძურად, აი დაჩაგურითი მეთოდები შემოვიდა სროლი ასეთ ფისნიშოლობეთ, პირდაპირ ძალიან ბევრი ფაქტები მაქვს მე დაფიქსირებული. პირდაპირ სავაჭრო ობიექტებზე მიდიოდა ზეწოლები, რომ იმათი პროდუქტი უნდა მიიღოთ, თუ არა და მე რაღაც გონიერებს მიიღებდნენ, იმიტომ რომ ახლა მე რო ეს ვიღაცისგან მოყოლი მოყოლილი კი არის. პირადად ჩემს საკუთარ ობიექტზე მოხდა ესეთი რაღაცა, რა. ჩვენ საფირმო ობიექტი შეអាចიოდენო ჩვენი საფირმო ობიექტი იყო და იქ მოხდა ზეწოლა ამ საქმეთთან დაკავშირებით და აქედან ძალიან ბევრი ფაქტები მეღაც და მეორე კომპანია მეორე კომპანია თუ სიმასლე გითხრათ ვერ მოასს რომ ეს ბენზურა ჩემოს და მაგრამ იყო იქ ბენზურის მეთოდები მართალია ამ პერიოდში უკვე მე ბიზნესიდან წასული ვიყავი მაგრამ იყო იქ როგორ მაგალითები საერთოდ მაგარად ორი ფაქტივით ორი ფაქტი შემელია ხუთაში და აღსახელო რო შევიდეს ავაჭრო ობიექტი და პირდაპირ ოთხდეს რომ აიას მაცივარს გაიტან იმიტომ რო სხვაას ვერ შეეხო. იმიტომ რო სხვაგან შეიძლება რაღაც წინააღმდეგობა საწდდომოდა, მაგრამ რო ნახა რო იქ არის აი ყველაზე სუსტი წერტილი დაინახა რო აიასგან იმას წინააღმდეგობა არ ექნებოდა, აიას მაცივარს გაიტან. იყო ესეთი მომენტები, მაგრამ ამას მაშინ ვერ ეტყობდი რა. ეს გდებოდა ოქტომბრამდე. ზალებს არ მიგიღიათ ამის აწინააღმდეგობის. იცિત რა, მე ზალებს ღებულობდი, ხოლმე ზალებს კი არ ღებულობდུ་, უბრალოდ ღებულობდი ესეთ რაღაცას რო კალახის მართლობასთან ყოველთვის მქონდა ურთიერთობა. წერილობითი ურთიერთობები, რეალს ურთიერთობები ნაღდა დამქონე. წერილებით ურთიერთობები მქონდა როგორ რაღაცა, რაღაცებს ვცხოვდი ამხელს. არ ამერ ფინანსურ დახმარებებზე არ იყო საუბარი. იყო სულ რაღაც დახმარება, მაგალითად, იყო საუბარი ერთ-ერთ ობიექტზე, გვინდოდა განგეთავსებია სასაფხულო ევროპის ჩემპიონატი რომ ნორმალურად კალახის მაცხოვრებელს ეყურებია და ლუდი დაენ. მოგეხსენებათ, ახა ფეგური და ლუდი არ უყოფელია, ხო? ზაფულის ხელღეებს ხუთი მაგიდის დაგმის უფლებას რო არ მოგცემენ შენი ობიექტის წინ შენ რო აიახარ მიტო არ მოგცეს თວ່າ აბა სხვას აი სხვა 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 შემოსულს კალაქში შემოსულ სხვა კომპანიას კი ბატონო ყოველს კონდა ამის უფლება და ყოველს ეთქვა მე არ მოგცეს ამის უფლება თქვენიც ადრე რატომ იზღუდებოდა აი ეს წარმოება აი ეს არმოება, ამიტომ იზღუდებოდა, რომ აიას მფლობელობა იყო მხოლოდ ამ ბერკადვალიშვილეს და არასხვისი, ამიტომ იზღუდებოდა ეს. ამას რა ყოველ სხვა მაღლობა პარაკო. არ იყო სხვისი ინტერესი მისი. არ მქონდა თავი დახრილი და არ უთმობდი არავის პოზიციას. აი ეს იყო ამის მიზეზი. 2003 წლიდან დაწყებული, როცა დაიწყეს ჩემი სარეკლამო ბანერების მოჭრა, ესი პირდაპირ მითით მინიშნება იყო იმისი რომ მე ვიღაცასთან მისულიყავი და რაღაცა მე თვითონ შემეთავაზებდა. მაგრამ ეს არ გავაკეთე და ცხრა წელი ვიბძოლე ამისათვის რომ ეს არ დამეთმო. ყოფილი თქვენთან ვინმე ვინც არა მაგის ვაშკაცობა არც არავის არ გააჩნდა რომ ვინმე მოსულიყო და მაგაზე ქონოდა შეთსაუბარი. მაგის მოთავაზება? არ შემოთავაზება. აქ იყო ესეთი სპექტაკლები იძგებოდო ყოველთვის ისო რომ მე მისულიყავი და მიშველე შენი ჭილიმე rame. ესეთი მე მე შემეთავაზეbi ეს ვიღაცისთვის. მაგრამ ეს არ გავაკეთე და არც გავაკეთებ და ამიტომ санам гаудзеლი იმ თემას, რომ ვიყავი бизнесеში, ვიყავი. მეც ავედი, უბრალოდ გავდექი გვერდზე, როलेन ასე წევიშალობთ. მაგრამ მოვეძი ოქტომბერში დაუბრუნდი бизнесе და სხვათა შორის ძალიან სერიოზული ინვესტიციები გავაკეთე წარმოებაში, ძალიან სერიოზ რამოდენიმე ობიექტი გავხსენით ახალი ძალიან სერიოზული ინვესტიციები წამოვიღეთ ჩვენი ძალებით ეს ყველაფერი და ძალიან სერიოზულ პროექტებს იმუშავეთ იმასთან დაკავშირებით რომ სოფლის მეურნეობის განვითარება რო არის დღეს საქართველოსი დაწწეული ძალიან სერიოზული პროექტი მაქვს მე დადებული დღეს და ამას არ ვადგენთ ეხა სულ მალე სადაც სადაც ნუ ეს დაფინანსებების აიდან უნო ეს ჯერ არ ვიცით ბად უნდა ეკონომიკის სამინისტრო იქნება ფინანსთა სამინისტრო სა პონჩიც არ ვადგენთ ამას პროგრამას თუ მოიწონებიან, მოიწონებიან, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ჩვენ ამას არ უკეთებს ჯერ. აფიშირებს არიცის არავენ, უბრალოდ ეს არის აბსოლუტურად პროექტი გაკეთებული ქართულ სოფლის მეურნეობაზე მიბუნ. ქართულ ხილზე და პირდაპირ შეიძლება მე ля გითხრათ, ყოვერთვის ვამბობ ერთ რამეს. დღე საქართველოში იმდენი რა ოდენობის ლიმონათი ისმება, ისო რო ქართულ ხილზე მზადდებადეს, ქართული ხილის დეფიციტი იქნება ბაზარზე. კართოგრაფის ხილის გაყიდვა კი არ გაუჭirdება, კართოგრაფის ხილი არ ეყოფა. რა ზედმეტია დღევანდელი კონცენტრატზე. ველუმ აბსოლუტურად 90% დღევანდელი წარმოება საქართველოსი უアルკოჰოლო სასმელებს არის კონცენტრატი. როგორც წარმოებას თუ მიიgrpcებოდეთ ხელი რა ინფორმაციაზე რამდენად მავნებელი იყო ამ კონცენტრატზე დამზადებული ლიმონათი ბავშვებისათვის იგივე მომხარებლებისათვის. სანამ საკითხიდან დაკავშირებით გადა მინდა ერთი რაღაცა გავაკეთო. არასდროს არ მემიმართია ჯანდაცვის ამინისტროსვის და დღეს მინდა გავაკეთო ესეთი თხოვნა და მიმართვა, რომ ჯანდაცვის ამინისტრო მერჯელ სამუდამოდ გამოაქვეყნოს აი dads დასკვნა რამდენად მავნებელია ორგანიზმისთვის შაქრის შემცვლელი და არც არის რეკომენდირებული ჯანსაღმა ადამიანმა შაქრის შემცვლელი მიიღოს. შაქრის შემცვლელი ეს არის იგივე წამალი შაქრის დიაბეტით დაავადებული ადამიანებისთვის. ჯანსაღი ორგანიზმისთვის შაქრის შემცვლის მიღება ეს არის პირდაპირ მავნებელი, მიტო ამდენი ონკოლოგიური დაავადებები რომ ამო სა კაკანაში მომათებული პროცენტულად არის არ არ მიმმართავს არ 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 ჩამბა არ მიმართო კი ბატონო წეროთ თქვენი ეთერი საშუალებით ვაკეთებ ამას თხოვნაა რომ دادო სერჯელდას ამოდამოთ რა რამდენად არის მაუნებელი შეიძლება მეც ვცდები და ჯანმრთელობისთვის სასარგებლო სურსათის უვნებლობის სამსახური საქართველოსში არაკეთებდა ამ სურსათის უვნებლობის სამსახურს ოფლის მეურნეობასთან არსებული სურსათის უვნებლობის ოფლა ამის უფლებები ჩამორთმეული ochonda დღეს არის პარლამენტში შეტანილი პროექტი მე როგორც ვიცი ეს პროექტი უნდა განიღილოს გასაფული ქიანია გასაფული ჩემი თხოვნა არის რომ რა შეიძლება სწრაფად მოხდეს ამაზე რეაგირება რომ ბაზარზე მე პარტიციპაცირებულს უცხო მარ პროდუქციას 50-ც რ როგორ შეიძლება იყიდო ლიტრიანი ლიმონატი მითხართ ამასენზე კონცენტრატზე დავზადებული კაციშვილი რა არიცის რა არის შიგნით ჩასმული კაციშვილი არიცის ა კონცენტრატია ნახმარეთ კაციშვილი არიცის რა შაქრის შემცველია ნახოთ კი ბატონო ხმარო შაქრის შემცდეს მეუთითი ყველა შაქრის შემცდეს თავი სახელი აქვს ყველა კონცენტრატ თავი სახელი აქვს თავი შემოქმედნობა აქვს ისიც ისიც ნედლეულია კი ბატონო დედავადითო მაგრამ ყველა საქ თავის მარკა თავის მითითება აქვს იმას ხარისხიანი ხერდუდა არის საחרი შენსონები, რომელიც არის ძალიან ძვირადღირებული. დიმაસુ ხმარო 37 ეცად როგორ კიდე. ესეgek რაშია საქმე? პარტიფიკაცია აქვს პირველში. და თავად კიდე ერთი რამე მინდა აღნიშნო, რომ თვითონ ტარა, ბოთლი რასაც ჩვენ ვეძახით რა. იქ არის ყველას, აი პირველი დაfromRGBა იყება იქიდან. 0.5-ის და სამზადებელი ნედლეულის, ამზადებ ლიტრიან ტარას, ბოთლს. რომელიც პირ და პირ მომწამლელია ეს ორგანიზმი, სწორედ ეს ტემპერატურული რეჟიმების ხელში ხდება ბოთლის გამზადება. ის რომ გაიბერა, ეს პროდუქის გაიწვა უკვე. რომ დაიწვა, ეს უკვე დამწარე უკვე მავნე ნიტრებას გამოგვაქვს. ეს ადამიანის ეს ჯანმრთელობა ეს საშშიში ბატონო ამბელკი მოდით ვისაუბროთ მომავალ გეგმებზე თუ კი თქვენ სხვა ამ ეტაპზე სათქმელი არ დაგრჭათ რაიმე წარსულთან დაკავშირებით უფრო კონკრეტული გეგმები როგორი იქნება სამ მომხარebოს იგივე ჩვენი მცნენელი დარწმუნებული ვარ რომ თქვენი მომხარებელია პირადად მე ჩემს ოჯახს გვახსოვს აიას ლიმონის ლიმონატის გეგმა მე სრულები ვიქნები თუ კი მე ექნება სრული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით რომ ლიმონათი არის ძალზე დამზადებული. იქნებ ის პატარებისათვის, ბავშვებისათვის უნებელი აა საინტერესო იქნება ამ კუთხით ალბათ, აი თქვენ თქვენი კომპანიის მარკეტინგის სამსახური, რადგან მიმაჩნია, რომ ინფორმაცია ამ შესაძებ უნდა იყოს ხელმისაწვდომი ყოველასათვის. ესეც ალბათ რთული არის, იმიტომ რომ საреклаმო ბაზარი ცენტრალური არქებისთვის ან არიყო ხელმისაწვდომი თქვენთვის, თქვა ასეთი შედარებით რეგიონ ის მომწარმოებლებისთვის, ან ამ კუთხით მე მიმაჩნია, რომ შესაძლოა ამ ქვეყანაში წარმოება იყება ნატურალური წარმოების კუთხით, რასაც თქვენ ანიჭებთ უპირატესობას ამ შემთხვევაში, ამის შესახებ ყველაზე მნიშვნელოვანი ხარდაჭერა თქვენთვის იქნება, სწორედ ინფორმაციული მხარდაჭერა. ამ კუთხით რას გეკმაქთ და როგორ აპირებთ მუშაობას? გეთანხმებით, საქმე რა შეიძლება ესეთ მე ყოველთვის აღნიშნავდი ერთ რამეს რა, კომპანია აი აი არისო ესეთი დიდარი კომპანია რა, რომ ძალიან დიდი სოლიდური თანხებია ხო და სახнциფო ტელევიზიებვისთვის ესე რო თქვა რა ანუ ეს კერძო არ საახнциფოა უთელევიზიებვისთვის და ამისათვის მოგეხსენებათ რომ ქუთაისი ძალიან ძალიან კარგი სამეგობროა ყავს და ბევრი სამეგობროა ყავს და ძალიან ბევრი ინვესტორსაც და საერთოდ ახალ ნაცნობს რო აკ ადამიანს რო შეხვდები და ისნონდები და გაიგებ და ვინ რა აა აი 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 იყო ცნობილი ქუთაისი ადამიანი როცა მოდიოდა გავלית იყო სტუმრად იყო რომ აბსოლუტურად ყველაფერი ასოცირდებოდა აი ესა შემოსასვლელში ეს არის قامო ბანერები ხიდებზე ბანერები ყველგან მქონდა ჩვენ ეს ბანერი ამის საშუალება ამის ფინანსური საშუალება მქონდა და ვაკეთებდა და რა მქონდა იმის საშუალება რომ დიდი ტანხები გვехаდა ტელევიზიაში და რეკლამები გვეკეთებ მაგრამ 2000 300 წელი დაიწყო ბძოლა ამაზე რომ დაიწყეს ამის მოხსნა ფაქტურად ყველა ბანერი გაგვინაცურის ყველა ბანერი ჩამოგვარდეს ყველა გადაყარეს რა სულ ეს ის წესის ნიშნულ ორად ორი ბანერი ძლი შევენარჩუნეთ ქალაქში და იმის იმის განადგურებაც უნდათ რა იმის მე ვიცი რომ იმის განადგურებაც უნდათ ორად ორი ბანერი გვაქვს დღესდღეობით ქალაქში მოჭე ოღონდ იცეცარე მე მაგარტად ესე მე imaginer სხვა სხვა thứ შორის ძალიან ბევრი ხერხი შეიძლება ესეთი რაღაცა რო შეიძლება პატარა ქალაქში პატარა ქალაქში იყოს რა slags პატარა კომპანია თელი ხალაკი ყოველთვის ფილოსოფიის კომპანია როს დაცული და იმიჯი ქონდა სინკოპანეს და ეს ეს არასნაირი მიდგომა რა ამ საკეთთან დაკავშირებით რა და ეს ეს არა იცი მე არავისგან არანაირი დახმარებას არ ვითხოვ რა მაგრამ უბრალოდ იცი რა ამას რომ ينადგურება რა ერთი ერთი ფაქტი მაგსენდება კიდე რომ არ ვიცი ეს random კანონიერი იყო მაშინეს კანონი მიიღეს არ მიიღეს ვერტიკალურად სავაჭრო ობიექტებზე განთავსებული სარეკლამო შიტების ბან ეს განათებიცი ესენ რეკლამების მოჭრა გადაწყვეტენ საბტომაც ქალაქში უნდა მოეხსნათ ყველა და დაიწეს ჩემი აი კომპანიის პირველად დაიწეს ჩემი კომპანიის ბანერების მოჭრა მაგრამ მე მეტყობა ვიღაცა მიხვდა რომ ამას თუ უჭრით ესექ სხვაც უნდა მოჭრა და გააჩერეს ეს და მე მთელი ნაციონობებით ხwxrწნა რაღაცა მე ის საწყობიდან წამოვიღე მე რე საწყობში გქონდათ მე თანს ამ პადვალში ეყარათ ჩემი სარეკლამო ისა ბანერი. და თხოვნითა შე აღაცებთ რომ წამოიღეთ ხო ის. დაგიბრუნეს. ეაროც აი ხო გეਉਣებიც იმართულება ემისი რომ ბზოლა იყო რა. როლი ან საწყის ნიშნულობით. და ეხა ამ ბზოლის დასასრულს თქვენი გეგმები ჩემი გემეგაურის შესახებ მოგხსენებთ. კი გითხარი, ანუ ახალი პროექტებია ბევრი. ძალიან ბევრი პროექტები გვაქვს, წარმოწებული, არამარტო კომპანია, აი ესი თქვენ მოგეხსენებათ რომ არამარტო კომპანიაა ეს. ეს პატრონია გახლავართ, ძალიან სერიოზული პროექტები გვაქვს კიდე წარმოწებული. და ახლობლებს არის 5 მილიონიანი პროექტი. აა და სხვათა შორის ახაც ქალაქის მართულობა ვიშლის герцоგის აპსროლე ასეთქმსნიშნულები ხა ქალაქის მართულობა რა როგორ გიშლით ხალხს ნუ სტატუს არ განიჭებენ ამ საკითხთან დაკავშირებით ეხა კონკრეტულად მე არ მე რა თქმა უნდა პროექტი შეიძლება ითანეთ და უარი იცით რა რამოდენიმე პროექტი მე ხმის შეთანრილია ქალკუტას აპროექტებში სადაც მე ვიღე უარი ერთი პროექტი იყო ძალიან სერიოზული პროექტი ჰქონდა სამი таны მეძროვე ტიპის ობიექტის განთავსება იყო და სხვათა შორის ის პრობლემა რაც ახლა დადგა ხორცთან დაკავშირებით ამ ამ საკითხთან დაკავშირებით იყო ერთ-ერთი პროექტი რა სადაც სპეციალიზებული მაღაზია უნდა გაკეთებულიყო ხორცის და ძის ნაზარმის და ეს იყო ლაპარაკე აქ შვეიცარიული საკონსერვის ხორც შემოთანაზე იყო საუბარი რომელიც არ სათან არ არის შემოსათანა საქართველოს რაჭაში შვეიცარიული საკონსერვის ფერმა არსებობს ეს არ არის მოსაზземნე თემა, არის ეს თემა. უროოდ ამის საფერო მაღაზიის გაკეთება გვითან და უარი მივიღეთ. ღევანდელი პროექტი, რომელიც ეტალიმ დაახლოებით ქალაქის ბიუჯეტისთვის არის ძალიან სერიოზული შემოთავაზება სახელმწიფო ბიუჯეტისთვის უარი. არა აქ უარი არ არის. ახლა არ მე კონკრეტულად არ დავკონკრეტებ, მაგრამ გეტყვით ერთ რამეს, ყველაზე ცივი რა არის. وارگان მوارს გეუბნებიან ბიზნესის განვითარებასთან, რომ санитарულ ნორმებს არ იცავ. ჩემ ტერიტორია საკუთარ ტერიტორია 7 гектар ტერიტორია ქალაქ ცენტრი ჭავჭავაძეზე და საკმარაში ეც მე მიყენებს санитарულ ნორმებსზე პრეტენზიას. ამის თქმა არ მივდოდა, მაგრამ ახლა ვიტყვი. იქ რამოდენიმე წელს უკან ჩემს ღობესთან ქალაქმა გააკეთა მიწის გაყიდვები, ის ახლა რანდად კანონიერი არაკანონიერია, ეგ უკვე სხვა საკითხია. მე არ ვარ, არ ვარ მაგის კომპეტენტური და ვერ ვიტყვი რა არაკანონია. მაგრამ ჩემს დაბურთ, Arsabul დაბურთან ქალაქის ყუთული ტერიტორიაზე გაყიდა ტერიტორიები და იგააკეთეს იმათმა რაღაცები. იმათთვის არ არის санитарული норма? ე კონგრეტულად რა გააკეთეს აიქ? თქვენ არა რაღაც ავტომობილების მომსახურების ამრეცხაოები და რაღაც ეგეთი რაღაცები. იმათთვის არ არის? ესე, ესე რომ თქვათ, санитарული норма. და czymთვის არის санитарული норма? ა სურსათი წარმოება? არა, არანაირი რესურსათი არი წარმოება. არა, არანაირი რესურსი. ეს არის მინისტრის ყოფილი ტერიტორია. აჰა. თქვენ შეიძლება არი სანტარული ზონა მიყენებს ამ პრეტენზიებს იმას არა, იმიტომ რომ ა არ გიძრוניათ, თქვენ არ გიფიქრიათ თუ თქვენი უფლებების დაცვის სახე ფან მიგემართათ რაიმე ორგანიზაციისათვის ან კონკრეტულად ვის გულეს? ნუ რა ვიცი, არის სამთავრობო ორგანიზაციებიც არიან ამ კუთხის თქადა მე ხლა მივმართავთ. აქამდე რომ მიგემართა რა აზრი ხონდა? да токи клотра არ ხონდა ასე იმიტომ რომ არ ხონდა რომ იმიტომ რომ ვიცოდით რომ არ ხონდა ასე იმიტომ რომ 9 წელს განმავლობაში რომ ადამიანები ბიზნესმენი ვერაფერს ვერ მიაღწევენ შენს ქალაქში იმისა რომ არავის არაფერს არ თქო უბრალოდ ბიზნესის განვითარებაზე აქ ლაბარაგი და იქ რაღაც ელემენტარულ რაღაცას ეეუნებიან ნუ არის მისთვის უნდა მიგემართა მეცხათ ხუთმაგიდან რო არ დაგადგმევები პლასმასის კუჩა ხო არ მიმქონდა რა სახში ელემენტარს გეტყვით მასალებერთა სახლის ქემოთ ოპერის უკან 300 კვადრატ მეტრი ტერიტორია ფაქტურად ის შენობა ძალიან დამცარია, ხო? და შეფუთული ქondaთ ახამდე ატყობდა. ხავს რო იქ რაღაცა ხდებოდა. მასალებელთა სახლი აღარ არსებობს. 300 კვადრატი ჩვენი საკუთრება იყო. პირველი საარტული, რაღაც ბიზნესი იყო იქ და 20 თანამშრომელი იყო დასაქმებული. 20 კაც ხო თავდა სახლში. ა პასუხის ღირსად და ზარკვდიან იმისას რომ გითხრან რა საპირებენ იქ მის გაკეთებას აბე ახალი ფილოსოფოს პირებას თუ მოიძიეთ მაგასთან დაკავშირებით ინფორმაცია ახალხელ ფილოსოფებს თქვენ რას გოლესხოთ ხუთაიში ხუთაი სად არის ახალხელ ფილოსოფება მი პასუხეთ ხუთაიში ახალი ხელოსნობა სად არის თქვენ ანუ ამბობთ რომ ის ხელოსნობა რომელიც სამი წリス უკან მართავდა ამქალაკს დღესაც ის მართავს და სამი წリス უკან ამდა რა ოქტომბრის მერე კი ბიჯი გაхта და დღე შეიძლება ისვლის იმის? არა პირიქით, დღესაც გიშლის ხელს. დღეს გიშლის კიდე ხელს. როგორ ფიქრობთ ახალი პროექტების განხორციელებას? ამათ ხელში ვერაფერს. ქუთაის მართლმობილის დღევანდელ პეროებებში ვერაფერს. პირდაპირე უნე პროექტებზეა შეეხება და წარმებებზეა შეეხება, ეს 10 საქმე არ არის, პირდაპირ ჩემი საქმეა და ეს პირდაპირ ქართულგნეxtan ამიმულდნენ სვათემა და პროექტის განვითარებას გეუნებით, პირდაპირ გეუნებით ვაცხადებ ხო ამაღლა სვათაშორის ყველა სულ რო მე ამ განცხადებას ვაკეთებ. არ ელოდებოდნენ ეთქო ამის განცხადებას, ხო ნუ ბოლოს და ბოლოს ა ყველა ფერს ხო საზღარი. ერジェルმოველი უარი, ერジェルმოველი უარი, ცხრაジェルუარი. დახმარება ბატონო ამერგი. არის ჩვენ კომპანიას, არაზროს ფინანსური დახმარებისთვის, არცეთ ორგანიზაციისთვის. არანა არანაი ინვესტიცია უშო ინვესტიცია ჩვენ კომპანიაში არ არის. ყველა კეთდება. არასfactual-ით გეკითხებოდით. გქონია, გქონია თუ არა, ბა, თქვენთან ვინმე მოსულა თხოვნით ფინანსური მხარდაჭერისთვის? არის ოფიციალური მისნით და გაუგეთებია თუ არა ეს თქვენს კომპანიას? كو رازبولის ხოთ. პირდაპირ მითხარით. ოი, როგორი ხდებოდა, ვთქვათ, როგორც ბიზნესში თანხა გადაგიხდიდი, იხდიდით, გადასახადებს ხოთ, ხო? მაგრამ გადასახადების მიღმა კონი რა თუ არა. არავითარ. იცოდეთ რომ მაგის გამხმელი მე არ ვიყავი და არ გადაიხდით. ალბათ ესეც ძალიან სერიოზული პრობლემაა. მაგრამ გქონდათ ინფორმაცია, რომ ამხრივ საკმეანი ადმინისტრები შეწუხებულები იყვნენ. რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი. ფაქტურად 90% ქართა ის არ ამ ხმას არ იღებს. ა მამდე იმ მეცუცი ჩვენი გადაცემა დასასრულს მე უახლოვდება ა მ საინტერესო იყო, რა თქმა უნდა რომ მობრძანდით, წარმოდგენებს უსურვებთ კომპანია IAS-ს სასურველი იქნება რომ ნებისმიერ სიახლის შემთხვევაში ა დაგვიკავშირდეთ და ჩვენს smenels თქვენს მომხმარებელს გავაგებინოთ იმ ახალი წარმოების შესაძლებლობა რაც აგეგმილი გაქვთ თქვენ გესურებთ წარმოტებებს და ბევრი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი შეგეკვნათ ჩვენი მომავალი სა და საერთ სადავართ დიდი მადლობა მთა გალაგიხანდოთ მოწვევისთვის მე თუმეტეს იმისა რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია ურთიერთობები გვაქვს ჩემ კომპანიასთან razor zolkhags და იმედია რომ ეს ურთიერთობები უფრო და უფრო გაგმოძება ეს აღფრთოვანებულია ისევე თქვენ ბიზნესის განვითარებას და ისევე ჩვენ ბიზნესის განვითარებას. წარმატებებს გისურვებთ. თქვენ წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა. ბიზნეს აუარი, გადაცემა მიმდინარე ეკონომიკური მოვლენებითა და ბიზნეს-სიახლეებით. რადიო ძველი ქალაქის პირდაპირ ეთერში. ბიზნეს გარიმო თქვენი წარმატებისთვის. ბიზნეს აუარი, ლელა სებუასთან ერთად.